საკუთრების ხელყოფის ახალი ფაქტები სახალხო დამცველის ანგარიშში საკუთრების ხელყოფის ის ფაქტები იყრის თავს, რომელთაც ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნების წინა პერიოდში ჰქონდა ადგილი. ტევესამთან სახალხო დამცველის მოადგილე პაატა ბელთაძე აცხადებს, რომ ომბუდსმენის ახალ ანგარიშში საკუთრების უფლების დარღვევის არაერთი ფაქტია აღწერილი, მათ შორის ქონების დაყადაღება, ჩამორთმევა, საკუთრების აღიარებისა და რეგისტრაციაზე უარის თქმა. ელთაძის განცხადებით, უმეტეს შემთხვევაში საკუთრების ხელყოფა ხდებოდა სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მხრიდან, დარღვევები ფიქსირდებოდა საჯარო რეესტრის მხრიდანაც. თითოეული მსგავსი უარის თქმა საკუთრების აღიარებაზე ან რეგისტრაციაში გატარებაზე, ეს არის ადმინისტრაციული სამართლებრივი აქტი, რომელიც აუცილებლად საჭიროებს ამდენადარი კანონიერება ამ აქტის გამოცემისა და ისე დაცული. სახელმწიფო ორგანოები არ მიუთითებდნენ საკუთრებაში რეგისტრაციის ან საკუთრების აღიარებას უარის თქმის საფუძვლებს. ეს იყო სერიოზული დარღვევა. პაატა ბელთაძის განცხადებითვე სახალხო დამცველს ის პირებიც მიმართავენ, რომლებიც სახელმწიფოსთვის ნებაყოფლობით ქონების ჩუქების საქმეში ფიგურირებდნენ. ბელთაძის თქმით, მოქალაქეები აცხადებენ, რომ მათ სახელმწიფოს ქონება იძულებისა და ზეწოლის შედეგად გადასცეს. სახალხო დამცველი ამ საკითხის შესწავლასაც აპირებს.